მე ვეცდები, რომ აგიხსნათ როგორია ეს სუნამო. პირველ რიგში ვიტყვი მთავარს, რომ ეს სუნამო არ გავს არც ერთ სხვა სუნამოს. აი ხო არის რომ მიამსგავსებენ ხოლმე, არის ძალიან დახვეწილი, არის ძალიან გემოვნებიანი და რაც მთავარია, თქვენ თამამად შეგიძლიათ ეს სუნამო თვალდახუჭულმა იყიდოთ საჩუქრად, იმიტომ რომ ყველა ადამიანს მოეწონება, არ არის ისეთი მძაფრი, საერთოდ არ აქვს ეს აი უცებ რომ შემოვა და შემოვარდება სურნელი, პირიქით ძალიან ნაზად შემოდის, როგორც ისეთი საინტერესო ადამიანი და ხო, და როდესაც დრო გადის, უფრო და უფრო მეტი ნოტი იხსნება და დროთა განმავლობაში კიდე უკეთეს შლეიფს ტოვებს და აი მე დიდი მადლობა. აი იდეალური საჩუქარია მე თუ კითხო. აი ნინა რო გაგიკეთებს ესეთ შეფასებას, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და დიდი მადლობა. ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებ. ნამდვილად არაჩვეულებრივი პროდუქტია და შენ გავს ძალიან, მართლა ძალიან გავს შენ და დიდი მადლობა. მე მინდა ვუსურვო ქალბატონებს, რომ ეს საჩუქარი აუცილებლად მიიღოთ, იმიტომ რომ კარგი საჩუქარი არის. ძალიან, ძალიან.